თვითმართველი თემთელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა გაიმართა, რომელზეც 2016 წლის ბიუჯეტში შესატან ცვლილებებზე იმსჯელეს დეპუტატებმა აღნიშნულ ცვლილებებს მხარი დაუჭირეს, რადგან ის ბიუროების, კომისიების და ფრაქციების დონეზე განხილული იყო. თვითმართველი თემთელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის პარტაკ გიორგობიანის თქმით, ამ დროისთვის აქტიური შეხვედრები მიმდინარეობს მოსახლეობასთან, რომელსაც თითოეული მაჟორიტარი დეპუტატი ახორციელებს. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე ასევე იმსჯელეს 2017 წლის პრიორიტეტებსაც. საკითხი ეხებოდა ბიუჯეტში შეტანილ ცვლილებებს, ასევე სოფელ გურგულაში და სოფელ ართანაში მიწისავარგულების პრიორიზაციის საკითხებს. გარდა ამისა, განხილული იქნა საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ეხება ნაგვის მზიდი მანქანებისა და 300 ნაგვის ურნის შეძენის საკითხს. განხილვაში არის ბიუჯეტი და ეს საკითხები გადამბულია 2017 წლის ბიუჯეტის თემებთან. ბოლო საკითხი საკრებულოზე განიხილებოდა სესხის აღების თაობაზე, ეთხოვდა გამგეობა თანხმობის მიცემა. ეს თანხაში 203.000 ევროზე არის საუბარი. ამაზე მე კატეგორიული წინააღმდეგი წავედი, იქიდან გამომდინარე რომ დღეს მდგომარეობით გამგეობას 1.900.000 თავისუფალი ფული აქ ანგარიშზე და ამ პირობებში დანაშაულის ტოლფასია კიდე დამატებით 1%-იანი ვალი აუღოთ ჩვენ მომავალ თაობას.